Or şekil troisi or şekil troisi pas sauté mania d'agir comment peut troisi quoi ერთი შეკითხვა და თესლის ბრუნვაზე იყო კიდე ერთი შეკითხვა. აი ყველაზე მეტად ნიადაგს ნუ თქვა თესი თქვა ფიტავს ისეთი მცენარეები, აი როგორც მაგალითად კარტოფილი, ჭარხალი, სტაფილო და რატომ ეხლა? იმიტომ რომ ჩვენ ამ მცენარეების ფესვს ვიყენებთ და ძალიანად გამოგვა ყველაფერი რა. აი კარტოფილს კიდე რაღაცა ცოტა პატარა მულში მაინც რჩება. ამიტომ როგორც კი თქვა ავიღეთ ეს კარტოფილი, აი მაშინვე რაღაცა უნდა დავთესოთ, ან ავიღეს სტაფილო რაღაცა უნდა დავთესოთ ისეთი რაც მე იქ მოგვცემ საშუალებას, რომ ეს მკვდარი ორგანიკა დარჩეს და ჰუმუსის წარმოქმნის პროცესი არ გაჩერდეს. ეს უნდა გავაკეთოთ ხოლმე აუცილებლად. ესე იგი, თუ თუ ბოდიში რაღაცას ამბობდით მე მგონი. არა, რა თქვი, თქვი. თუ ტიპებს არ გავთ იდეალურ ვარიანტში ამ დამულჩულ კვალს მთლიანად მოვხსნით მულჩს, ზემოდან შეიძლება არც გავთხაროთ ისე მოვაბნიოთ თესლი და უკვე თხელი ფერა გავაფაროთ და არა უკვე ისეთი სქელი. კი ბატონო, კი ბატონო. აი მანდარი უკვე სარეველად შეიძლება ამოყვეს იმას, მაგრამ ვერაფერს ვერ უზავს, ხო? იცი რა შეასაკვე, აი უყურე გოგა, თუ ესეთ აი რა ჩვენ მოყევი იქ ავთებიდან მოაყრი მაგალითად დაბალ ლობიოს თესლს, ხო? ოღონდ ხშირს გავაკეთებ. იმიტომ რომ აქ ამ შემთხვევაში ჩემთვის მთავარი არ უნდა იყოს მოსავალი. ის არაფერს არ ამოუშვებს იქ. იქნება ცოტა ხანი ეს მონოკულტურა ამ დაბალ ლობიოსი, მაგრამ მე იმას მოუჭრი და დავხრი იქვე. რაღაცა მოსავალი შეიძლება მწვანე ლობიოსი მოესწროს და ავიღო. ანუ მწვანე ლობიოსთან ერთად თესავს იმას ისი მოყვანაც მინდა. ერთდროულად ხდება ეს. ამბობდი შემთხვევას, როცა არაფერს არ თესა, უბრალოდ მინდა რომ ნიადაგის შიშველი არ დავტოვო. არა, მე ამბობდი, როცა უკვე მოყვანა მინდა რაღაც მაგ შემთხვევაში. ისე გავაკეთოთ მაშინ, დავაკონკრეტოთ რა, რისი მოსავალი აიღე და ეხლა რა გინდა რომ დაითესოს. იმიტომ რომ ესე ზოგადად არ გამოვა, ხო? აი დავუშვათ პირველად თესავ და თესავ სალადს. კი ბატონო, თესავ სალადს. მოვაბნიე სალათის თესლი და უკვე ძალიან თხელი ფენა გადავაფარე. კი ბატონო. მაგრამ აი აქ უკვე სარეველაც ამოდის სალათასთან ერთად. თუ ამოდის? არა ამოდის. არა ამოდის, იმიტომ რომ შენ გააჩნია ეს მულჩი რისი ქონდა. თუ შენ აი შენ შემთხვევაში სარეველა არ ამოვა, იმიტომ რომ შენ ქონდა ნამჯა. ხო. იმას არაფრის თესლი არ შეყვებოდა. ამიტომ იქ სარეველა შენ არ დაგითესი. თუმცა რაღაცებმა ამოაღწია მაინც ხო ნახ მაშინ რო იყავით. და ერთი ორი ურჩი სარეველა მაინც იყო. ხო, შეიძლება რაღაცა იყო იმ ნიადაგზე და ხო ესე ჩაიტესა კი. მაგრამ ეხლა სალათი რო ამოვა, იქ ეხლა ცოტა ხელი შეიძლება რაღაცა მიხმარება და აღჭირდეს, მაგრამ სალათი ძალიან ისე საიმედოდ გადაფარავს ამ ნიადაგს და იქ ეგ დიდი პრობლემა არ გეკრება ამ სარეველების. ანუ აი ეს ნიადაგზე მობნევა პირველად რო მომკავს ეხა სალათი ცოტა მაშინებს ხოლმე, რა ასე მგონია რაღაც ჩაფლა მაინც ცოტა უნდა, მაგრამ აშკარად არ უნდა, ხო? მოავბნევ და მულჩი იზავს თავის საქმეს. კარგი, ეხლა მოდი ესეთ ერთი ესეთი ილეთი შემარემ, რომელიც შეიძლება ძალიან გამოგადგეთ ხოლმე. უყურეთ იმისათვის, რომ
აი ეს არ მოხდეს რომ იქ აი სალათი თუ მინდა დავთესო რა თქმა უნდა რომ იქ ნებისმიერი სხვა ბალახი შეიძლება ჩემთვის პრობლემად გადაიქცეს ამიტომ აკეთებენ ხოლმე ესეთნაირად სანამ ამ მულს დაყრიან მანამდე აი ამ კვალზე მთლიანად აფენენ მუყაოს ან თუნდაც გაზეთებს ოღონდ გაზეთი ერთი ფენა არა რამდენიმე 5-6 ფენა ვთქვათ რომ იყოს ეს გაზეთი ფურცელი თხელია ძალიან და ის და მე აი ამაზე აყრიან ამ მულს და რა ხდება რა ხდება და თუ ქვევით რამე იყო ჩატესილი ის უკვე ვეღარ ამოახცევს ამ მუხაოს ვეღარ ამოცდება ამ მუხაოს და იქვე ჩაკვდება და გადაიქცევა ჰუმუსად ხო და სარეველა არ გექნებათ ეხლა კიდე რაღაცა შეკითხვა იყო, ოღონდ კარგად ვერ წავიკითხე. იმიტომ რომ მრავალწერტილიც იყო იქ და გოგა ხوار შეგიძლია რომ გამოაჩინო, წაიკითხო. სამიდის შემთხვევაში ინტერვალები როგორ უნდა დაიცვას? სიმინდი როგორც კი ამოვა მაშინე უნდა დაფიქსო გოგრადალობიოთ. კულტივაცია დასჭირდება ერთხელ მაინც, ხომ? არულა დაჭირდება ეს ახლა გაგა რა ხელა პარტობზე ვლაპარაკობთ ეს მნიშვნელოვანია ახლა იქნებ გითხრა სამ შეკითხვის ავტორმა რა პარტობზე ვლაპარაკი ატარა პარტობი 6000 კვადრატი ხო ხო ძალიან კარგი მაშ დაგჭირდებათ ერთხელ გავარკვა ჯერ ერთი მე რაც გამიკეთებია და ჩემს ოფისში რასაც ყველა აკეთებდა ხოლმე სანამ ეს პროგრესული მეთოდით არ ჩაანაცვლეს ეს სამიდის პრინციპი ერთდროულად ითესებოდა გოგრა სიმინდი სარის ლობიო და სოიო. აი ეს ერთ აურევდნენ ამ წესს და ესე მოაბნევდნენ და მორჩა მეტი არა. არც რიგებად ესოდნენ არაფერი, უბრალოდ ესე აბნევდნენ. ხო. ახლა რა თქმა უნდა ამას დაჭირდება გამარკვა, იმიტომ რომ ზოგი ისე ახლოს ამოვა ეს სიმინდები ერთმანეთთან. დავარია სიმინდები არ იყოს ერთმანეთთან ახლოს. სიმიდან ახლოს იყოს გოგრა, ახლოს იყოს სოიო, ახლოს იყოს ლობიო, ეგ არაფერს არ დააჩქარებს. მაგრამ თუ სიმიდები არიან ერთმანეთთან ახლოს, ისინი აუცილებლად უნდა მოიჭრას და ისე უნდა გამოვიდეს რომ მე სიმიდებს შორის მანძილი დაახლოებით ესე 40 სანტიმეტრამდე რო იყოს. აი ეს არის ისუნეს არის და თუ იქ მულტის ფენა საკმარისი გაქვს მაშინ ამის მეტი არაფერი აღარ იქნება საჭირო მაგრამ თუ არ არის მულტის ფენა საკმარისი მაშინ შეიძლება გათოხმას და დაგჭირდეთ რომ აი მიწა შემოეხაროს იმის ოღონდ ეს უნდა მოხდეს ძალიან სწრაფად აი როცა გამარკვება გამარკვას მე ვეძახი იმას რომ ზედმეტი სიმინდები მოვაცილეთ ხო როცა ეს გამარკვება მე აი მალევე უნდა შემოეხაროს მიწა ფესვებზე ამ სიმინდს რომ იქ დამატებით ფესვები გამოიქვას და ასე მაგრამ თუ გაქვს მულჩი მაშინ არაფერი საჭირო აღარ არის თუ იქ ბევრი მულჩია იქ ის დამატებით ფესვებს ისედაც გამოიქვებს და ეხლა კლასიკურ ვარიანტში ჯერ სიმინდი ითესება მერე ითესება ლობიო და მერე ითესება გოგრა ხო მაგრამ აი ხო გეუბნებით ერთად თესავდით და არაფერი პრობლემა არ იქნებოდა ამის გამო და პატარა ადგილებში გოგრა ნაცვლდება ხო გოგრა მოედება ყველაფერს
ყველაფერს თელზე და პირს დაფარავს. ანუ თუ მცირე კვალია, მაშინ კიტრით ვანაცვლებთ. თუ მცირე კვალია, მაშინ გოგრას არ გირჩევთ, იმიტომ რომ მოგიწევთ მაშინ, რომ ის გოგრა გასხლათ ხოლმე, მოაჭრათ ისინი და მე ეს მოსავალს ძალიან შეგიმცირებთ, ხო არა? კიტრი ნესვი შეგიძლიათ ხო, ნესვი ხო არისდება ასეთი დიდი. ხო, ნესვი შეიძლება. ყაბაკი შეიძლება როგორ არა კი ბატონო. თუმცა მე მგონი ადრე თქვით რომ ყაბაკი ისეთ კარგ საქმეს ვერ გააკეთებს როგორც კიტრიო. მაგრამ არ მახსოვს რა, რატო? არც ვი არ მახსოვს. ალბათ იმიტომ რომ ყაბაკი მაინც უფრო ბიჭკივით არის და არ დაწოთავს ესე და კარგად არ დაფარავს და შეიძლება ყველაფერი არ დაფაროს, ხო? იქო როგესმის გუგარი ყველა იგი ეს ძვანე საფარველი სიმინდი კი არის თვითონ საფარველი მაგრამ არა ნიადაგის ზედაპირთან ახლოს უნდა გაჩნდეს ეს ძვანე საფარველი და აი ეს შეიძლება ყაბახმა ყველგან ვერ გააკეთოს ამ სისტემაში შეიძლება რომ შემოდგომა ზამთარში რამე სხვა მარცვლეული გაუშვა და მე ის მურჩად გამოიყენა გაზაფხულზე როცა პათოლოგია მწვანილები როდის დავთესოთ? ვიცით ჯერ პირველ შეკითხვას უპასუხებ და მე გადავიდეთ მეორეს. ხო შეიძლება. აი ესეთი უცნაური რაღაცა ნახე ახლა ახლა ხალხს. მოკლედ რაღაცა ეთნოგრაფიული კრებულია და ზემოიმერეცი არის ეს და აი ამ სამდაში მოსავლის აღებამდე ერთი ორი კვირით ადრე მოამნევდნენ ხოლმე უბრალოდ ხორბალს. მოსავლის აღებისას ეს ხორბალი ოდნავ წამოსული იყო, კი გაითელებოდა ეხა ცოტათი მოსავლის აღებისთვის, მაგრამ მერე რა. აიღებს იმის და დარჩა ხორბალი, რომელიც ივნისში უკვე ასაღებია. ესეთი მონაცვლეობა კონდა ზემოიმერეთში. ხოდა ეს უკვე მერე მშვენიერი მულციც არის გარდა იმისა რომ მარცვალი რა თქმა უნდა ხო ფურია და კარგია ხო. ესე იგი როგორ ხდება როდის ვიღებთ იმას სიმინდს და ლობიოს? სიმინდი და ლობიო რო აიღო სადღაც სექტემბერში ხდება ეს ამბავი ხო? ხო და მოსავლის აღებამდე უკვე რო ატყობ რა ეს უკვე სიმსიფეში შედის ეს სიმინდის თაროები მოსავლის აღებამდე ორი კვირით ადრე მოაბნევ უბრალოდ მოაბნევ საშემოდგომო მარცვალს რამეს ხორბალი ჩავიკერი სულ ერთი ოღონ საშემოდგომო მეტი არაფერი არ არის საჭირო. იქ არც ჩიტი და არც თავი. ეხლა ერთი ორი მარცვალი რაღაც შეიძლება აკენკოს რაღაცა, მაგრამ არა, იმიტომ რომ იქ ხო ყველაფერი გაბურტულია, იქ გოგრა, იქ არ ჩანს ეს მარცვალი ესე რა. და იწყებს გაყვებას და ამოსვლას. და მოსავალს რო აიღებ ამისას, იქ დაგჭა უკვე ეს ჯეჯილი. და მაგის მოსავალს შემდეგი წლის ივნისში ვიღებთ. შემდეგი წლის ივნისში იღებ. ხო. და ამას რო ივნისში იღებ, ხო, აი ეს რა თქმა უნდა, უნდა მოიმკას, მე უნდა გაილეცოს და მე აუცილებლად უნდა დაბრუნდეს ეს. რაღაცა ქვია ეს, ზე უნდა დაბრუნდეს იქ. ხო, თუ თითმიწაზე ვლაპარაკობთ, ეს არ არის აქტიური საქმე და მაშინ რაღაცა მოსაფიქრებელია, მაგრამ ეხლა აი ეს თეორიულ დონეზე არ ხის ახლა ამ საკითხზე ფიქრი თუ რაღაცა კონკრეტული შემთხვევა, მაშინ იმ კონკრეტული შემთხვევისთვის უნდა ვეძებოთ გამოსავალი. და პრინციპში ივნისში რო ავიღებთ, შეგვიძლია რაღაცა კიდე უკვე სხვა ჩაიყოს. რა თქმა უნდა, აბა. ან ცოტა უფრო ადრეც თუ შეუშლის ხელს. არა, უფრო ადრე არ გამოვა.
მარცვა აი ხორბალთან და კერთან და იმასთან ერთად უფრო ადრე ვერაფერს ვერ გააკეთე. აგრამ აუცილებლად რაღაცით უნდა და კი გამოვა უწყვეტი სოფლის მეურნეო. უწყვეტი გამოვა კი. უწყვეტი გამოვა. კარგი, თამუნას ქონდა რაღაც შეკითხვა. აბა. წვანილების თესასთან დაკავშირებით, როდის დავთესოთ? ქინძი, ოხრა, ხურში. ეხლა შეგიძლიათ უკვე. აი, შეგიძლიათ დავთესოთ. კი. თუმცა არ ვიცი ეხლა როგორ არის ეხლა ის გამინდები. თმი აღარ ყინავს ალბათ ხო ღამე? არა, ყინვით არ ყინავს ციხედიჩი, მაგრამ ნუ ცივა. ხო. ეს თერაპია არ დაშავდება. ეს ორი კვირა კარგი დროა ახლა ამისთვის მე. თუ არ გადაგრუნდება, ანუ ახალთვარობა იქნება. ახალთვარობაზე არ გინდათ ეს. ახლა ჯობია რომ დათესოთ. ახლა ჯობია რომ დათესო. დიახ. აჰა. დიდი მადლობა, კარტოფილი მოვასწარი, უკვე დავთესე. ნახოთ რა გამოვა. დავაყარე მულჩი სქელი ფენა. საბოსტნე ადგილიც გავამზადენ, დიდი არა მაგრამ. ზოგოს მე ახალნაკელი დააყარე თუ არა? კი, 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 კი. კარტოფილები როცა დავალაგე ამ მიწაზე, შუაში ჩაულაგე ახალი ნაკელიც, ნახშირებიც დავალაგე და მქონდა ძალიან ბევრი ნაბაგური. მაშინ მითხარც ნაბაგური გაქვთ ახალი ნაკელი არ უნდა, მაგრამ მე მაინც ახალი ნაკელიც დავდე დედამიწაზე. და მულჩი სქელი ფენა საკმაოდ 1.25 სანტიმეტრის სიმაღლის. ფოთოლი თივა, ბამბუკის ფოთოლი მქონდა ძალიან ბევრი. და საბოსტნე ადგილიც გავამზადე. რაღაც 15 ძირი პომიდორი და შეურევში გადაშიგ რაღაცა კულტურებსა. შენერია, ძალიან კარგი. ძალიან კარგი. მთავარი არის კარტოფილი სადაც არის იქ ესე იყოს საკმარისი რა ჭრილში. განა არ გაიზდება, მცენარე გაიზდება, მაგრამ მოსავალი კარგი არ იქნება ხო. მზიან ადგილას იყოს თავარია და მეტი არ. კი, მზიანი ადგილია. კი, მზიანი ადგილია, საკმაოდ მზიანი ადგილია. თან ისეთ ადგილზეა ეს ჩვენი აგარაკი, ტერასებად გვაქვს ესე რაღაცნაირად მოჭრილი ტერასებია და ხეებიც საკმაოდ დიდებია, მაგრამ ისეთი მზის ხივი შემოდის ნაკვეთზე, აი ბატონო გიარო, აი შუა დღის ე აი არ ვიცი მე ესეთი მზის ხივი არსად არ მინახი, აი სასწაულად ცხელა. ეს ხეების ჭრილიც კი ვერ ატავებს აი ამ სხივსაც და სიცხესაც. არის ეს პატარები. დიდი ბლები გვიდგას, აი ღუღნაშვებია საკმაოდ დიდები, აკაკის ხეები დგას, ახლა ჩვენ დავფალით ძალიან ბევრი ალუბლები, კომშები დგას, ლეღვის ხეები დგას. იცით აი ღუღნაშვებს გარდა ჩამოთვალეთ, ყველა ფერზე გადასარევად იქნება ვაზი. ეგევა მიურგათ რა. კი, მიურგე ბატონო გია, წელს მიურგე. ესეც გავაკეთე, ვიყიდე ვაზის ნერგები და ალუბლებს, კომშებს. ბალზე აღარ გავრის კერა ხან თქვით, რომ შეიძლება ბალი მალე გახმას და მერე ვაზიც გახმასო. არა, მინდა რომ დიდხანს ვაცოცხლო ეს ვაზის. რატო უნდა გახმას მალე? რა ვიცი, 1.30 წელში რომ გახმას. რაღაცა რა მოსდის, იცით, ბლის ხეს წებო უჩდება იმის ვარჯს. ბლის ვარჯს და რაღაცა ფოთოლსაც აი შეუხედავი ფოთოლი აქვს, მოყვითალო ფოთოლი აქვს. ადრე ბიოქიმიაში ხარა გვასწავლეს ხან რა, მაგრამ ეხლა ბოლო წლებში რა ხარ მიყვები ამ თქვენს რჩევებს, აღარაფერი აღარ შემაკარც პესტიციდი, არც წამლავს და თვითონ აი ბლის ხის ფოთლებიც არ მომწონს. არა უშავს, არა მგონია რომ ადრამეს მე იქნებ მოახერხოთ და შევხედოთ თქვენ ნაკვეთებს და ისე ხო. არა მგონია რომ რა. კი, ძალიან მინდა.
ხო და არა ბალზე შეუშვით, იმიტომ რომ რომს გახმეს, სხვაზე გადაუშვებთ მე იმას. თქვენ ახლა ისე აღწერეთ თქვენი ეზო, რომ იქ ხეები ბევრია და სხვა ხეზე შეიძლება გადაშვება. მაგის გამო უბრალოდ თუ მაღალი ხეა შეიძლება კრება გაგიჭირდეთ და ეგ. მაგრამ ნურც მაგითო შეიკარტავს, ავიდეს და ნუ მოკრებთ თუ ვერ მოკრებთ, ჩიტები შეჭამენ კაც. რა მოხდა? ვაიმე ჩიტი და შაშვი და არ ვიცი ეს ტყის ფრინველები იმდენი ყავს რო. კარგია. სააღამშვიდობის. სააღამშვიდობის. ძალიან საინტერესო საუბარია და სიამოვნებით გისმენთ. მეც მაქვს ერთი კითხვა. კია მოკლედ პამიდორთან ვფიქრობ. ჩვენთან სარზე მიბმული პამიდორი ვცადეთ რომ არაფრით არ იზამს და თუ მულჩად შეფთესავთ დაუშვათ იგივე სამყურას თუ რომელიმე სხვა კულტურას თუ ამ პამიდრებს შუა ის ჩავალაგოთ ის ვაზის ნასხლავის კონები რომელზეც თვითონ პამიდორი გადავა და დაჭრდილავს მიწას. კი, ორივე მოსინჯეთნელი. ვაზის ნასხლავების ჩალაგება ძალიან მომწონს მე და რატო? იმიტომ რომ იმ ვაზის ნასხლავების კონები შუქსაც ატარებენ და იქ მე სხვა ბალახიც იზრდება. და იმის გამო რომ იმას ვერ გატოხნი მე. ხო, იქ ბალახი საფარი აუცილებლად გაჩდება და თან ზედმეტიც ვერ გაჩდება. აი, კი, მართალი ხართ, მაგრამ მაგას დაჭირდა მაშინ როცა ქონდა რწყბა. მაგრამ ახლა რომ ხედავთ საფულში ჩვენ წყალი სარწყავი არ გვაქვს და მართალია რაღაცნაირად უნდა მოვერიოთ მაშინ. მაშინ ესე ჯობია რომ დავანებოთ თავი ამ ვაზის ნახმარების კონებს და აი ვიყოთ უფრო რეჰანის იმედზე. კალენდულა, ხავერდულა და დანდური. აი ესენი რაც შეიძლება მეტი ჩავარკოთ უნდა ამ პამიდურებს შორის რა. ჯერხომში იქნება და მე აი ესენი კიდე. მაგრამ მულჩი თუ იქნება შეიძლება რომ ეს ვაზის ნასხლავიც ჩალაგდეს და მე ეს პამიდორი გადაეფინება ზედ, ანუ გადაწყვეტა ამ შეიძლება არ იყოს საკმარისი, ხა იქ ხო ძალიან სიცხეებია ზაფხულში არა. იმისთალია. აი ბალახი საფარი უნდა იყოს, ძლიერი უნდა იყოს და დანტური სიმეტი მაგ ძალიან მერა. ძალიან. დიახ. რეალი ძალიან კარგია, ძალიან ადვილად უძლებს სიცხეს და ის კალენდულა ძალიან მაგარი გამზნე მცენარეა. აი ხვიჩელი ყვავილები, კიდე აი დაბალი ხვიჩელი ყვავილები რო არის ხავერტულას სასას. დიახ. ესეც იქ ბევრი არის, იქ მეზობლებში ვიტამინა ხავს მე ბევრი და რო ბევრია და ხო აი ესენის. სულ აი იყოს ახლო, აი ზომაზე მეტად ახლო იყოს, არა უშავს. ესენი. ამიტომს არ დაუშვებს. დაუშლის არა არი ფიქროთელი რომ იქ რაღაცა მას საჭმელს არწვეს ან წყალს არა არაფერი ფსავსი არ მოხდება დაბალი ნობიოც შეიძლება გამოიტეს გამოთესო აჰა და კიდევ ერთი კითხვა მოკლედ ნაკელი დაგვრჩა ბევრი სადაც საჭირო იყო კლებზე ყველგან დავფინეთ და მთლიან ეზოში რო გაუშვათ რა უჭირს კი, შეიძლება ეს აი მოფანტვა, მოფანტვა უნდა რა. მეტი არა. მოფანტვით. დიახ, ახ ახალი ნაკელია და ისე ბევრი საფრა არის ზამსაფათ ხო. თვითონ ხეხილებთან გია აი ახალი დარგული ხეები რომელიც გვაქვს. იმას მოფანტვა გონტიში დაყრა და ეგრეთი არა, აი იმ ადგილებში მოიფანტოს უნდა და ორჩა. მეტი არა. კარგი.
კარგით, მადლობა. ბატონო კი რამანძულზე მიურგათო ვაზის კალმები ხეებსო. ხო, ვაზის კალმები ხეებს საკმაოდ ახლოს, ერთი 20-30 სანტიმეტრის მოშორება საკმარისია, მაგრამ თუ კალმებს რგავთ ხესთან, ხო, თუ დაფესვიანებული იქნება და ფესვიანს დარგავთ, მაშინ არაფერი პრობლემა არ არის, მაგრამ თუ კალამია უბრალოდ გაითვალისწინოთ, უნდა რომ ამას შეიძლება მერე მიხმარება დაჭირდეს კვალვაში მორწყვა. ხო, კალამია მაინც და არა აქ იმას ჯერ ფესვი და კი გამოიწას, მაგრამ ისეთი ხონიერი ფესვი ჯერ ვერ ექნება და ამიტომ მიხმარება დაჭირდება. და თუ დაბეზვიანებულს გავთ არაფერი ძალიან კარგი, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. თრამეს დავამატებ, რომ მიხმარება უნდა თავიდან პირველ წელს, მეორე წელს განსაკუთრებით, რომ სიმაღლეშიც დაში დავეხმაროთ. ვერტიკალურად უნდა იყოს მაქსიმალურად, როგორც კი გადმოიხრება, ეგრევე აკრა უნდა, რომ სიმაღლეში წავიდეს. ო, მადლობა, თქო ეგ ძალიან მნიშვნელოვანი გამახსენე ხო. სულ უნდა ავაკრათ, აი ხესთან. შეიძლება სარიც დავასოთ. რომ ამ სარზე გავზარდოთ, ან რაღაცა თოკი გავაბათ, რომელიმე ტოტამდე, რომ აი რაც შეიძლება ვერტიკალურად იზრდებოდეს, არა გადახრილად. და სულ უნდა აკრათ ხოლმე, რა 5 სანტიმეტრს როგორც კი მოიმატებს სიგრძეში, მაშინ უნდა მიაკრათ. მიამაგროთ სახრდენზე. და ძალიან სწრაფად გაიზრდება თუ ამას გააკეთებთ. ერთხელაც შეიძლება 2-3 მეტრი სკი გაიზარდოს. თუ ამაში მიეხმარებით. კარგი, ორი წუთი დაგჭირდა ბოლო კითხვაც და დავამთავროთ. კომიტეტის მულჩად გამოყენება თუ შეიძლება? კი, შეიძლება, როგორ არა. უბრალოდ მაინც გირჩევთ, რომ პომიდორთან ნუ გამოიყენებთ, სხვა რამესთან გამოიყენებთ. პომიდორთან და კარტოფილთან ნუ გამოიყენებთ და სხვა ნებისმიერ რამეს დაუყარეთ. სირაძეში პომიდორთანაც ქვეყანას არ დააქცევს, მაგრამ აი შეიძლება რომ იქ იყოს რაღაც ამ დაავადება. ისეთი რაც მე პომიდორთან პომიდორზე გადავა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ერთი წუთი დაგვრჩა და მოასწროთ სამშთაბებად. მაშინ დავშთებ და მოასწროთ ხო მართალი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გია. სასიამოვნო საუბრისთვის. მომავალ პარასკევამდე. დიდი მადლობა. კარგად ჩანდებოდეთ. მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა. კარგად იყავით. აბა ბედნიერად ხედავთ. აბა. აბა.